Ივნისის ამოხმარებლო ფასები გაიზარდა. წლიური ინფლაცია 2.2%-ამდე გაიზარდა. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაციით, ინფლაციაზე გავლენა სურსათის ფასების 1.19%-ით ზრდას და ტრანსპორტის ჯგუფში ფასების 11%-იან მატებას ჰქონდა. გაზრდილია სასტუმროების, რესტორნების და კაფეების მომსახურებაც. ეკონომისტების ნაწილი მომდევნო თვეებში ინფლაციის ტემპის კიდევ უფრო დაჩქარებას ელის. გიგა ბერია გვეტყვის, რა მოლოდინებია ბაზარზე და რა პროდუქტები და მომსახურება გაძლიერდება. Да, თუ გაიაფდა ყველაზე მეტად ივნისში, გიგა მოგესალმებით და გისმენთ. გამარჯობა ელენე, ივნისში დაფიქსირებული ზრდა 2024 წელს ინფლაციის ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. გაძვირებულია ხილი და ყურძენი, ბოსტნეული და ბახჩეული, მინერალური და წყაროსწყალი, უალკოჰოლო სასმელები და ნატურალური წვედები. ტრანსპორტის ჯგუფში ფასები ყველაზე მეტად მომატებულია პირადი სატრანსპორტო საშუალებების ექსპლუატაციაზე. რაც შეეხება 10 პროდუქტს, რომელიც გასულ თვეში ყველაზე მეტად გაძვირდა, ფასები ძირითადად ხილსა და ბოსტნეულზეა მომატებული და ჩვენ ახლა ნახავთ თუ როგორია პროდუქტების ჩამონათვალი, რომლებიც ყველაზე მეტად გაძვირდა. წვანილი არის ყველაზე მეტად გაძვირებული, 58%-ით გაიზარდა მისი ღირებულება, მას მოსდევს ჭარხალი 50%-იანი გაძვირებით. 47%-ით არის მომატებული ფასი საზამთროზე, ვაშლზე კი 45%-ით. ავტომობილების რეცხვის გადასახდელი მოდის 20%-ით გაუძვირდათ მოქალაქეებს გადასახადი. ამ შემთხვევაში ნიორი არის გაძვირებული 38%-ით, 37%-ით გაძვირდა კივი, მსხალი და ატამი ფაქტობრივად 32-33%-ით არის გაძვირებული. და ამავე დროს, როგორც საქსტატი აღნიშნავს თავის მონაცემებში, მღებავის მომსახურება ქვეყანაში გასულ თვეში 32%-ით გაძვირდა. ამ ფონზე ეკონომისტების ნაწილი აცხადებს, რომ ფასების ზრდაზე მნიშვნელოვანი გავლენა საერთაშორისო ბაზრებზე გაძვირებულ სურსათ და საწვავს აქვს. როგორც ექსპერტები აღნიშნავენ, ერთ-ერთი ფაქტორიც არის ლარის კურსი. გალტენ თაგარტში ელიან, რომ წლის მეორე ნახევრიდან ინფლაციური ტემპი დაჩქარდება, წლის ბოლოსკენ კი ის 4% იქნება. არის ეტაპობრივი ზრდა. შესაბამისად, ჩვენ ვფიქრობთ, რომ წლის მეორე ნახევარში რაღაც ფასების დისტემპი გაგრძელდება. ამას სხვადასხვა ფაქტორები მოქმედებს, მათ შორის საერთაშორისო ბაზრებზე იმ საქონლის ფასების ზრდა, როგორც არის სურსათის ფასები, ნავთობის ფასები, რასაც გავლენა აქვს საქართველოში ფასების დონეზე, აგრევე თვე გარკვეულწილად ლარის კურსის მერყეობას, რასაც ასევე გავლენა აქვს. და ჩვენ ვფიქრობთ, რომ წლის მეორე ნახევარში, ანუ წლის ბოლოსთვის, ინფლაციური წნახი მოიმატებს და ახლობით წლის სოლოდებით ინფლაციას 4%-ის ფარგლებში. ინფლაციური რისკების ზრდაზე ეროვნული ბანკიც მიუთითებს. 19 ივნისის მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის ხდომის შემდეგ ზებმა დოკუმენტში აღნიშნა, რომ ლარის გაუფასურების ფონზე იმპორტირებული ინფლაციიდან მომდინარე წნეხი საყურადღებოა. მაშინ ეროვნულმა ბანკმა რეფინანსირების განაკვეთი უცვლელად დატოვა. ეკონომისტების ნაწილისთვის საინტერესოა, რა გადაწყვეტილებებს მიიღებს ეროვნული ბანკი შემდეგ თვეებში, მაშინ როდესაც ზები პროგნოზირებდა, რომ წელს ინფლაცია მიზნობრივ მაჩვენებლის ფარგლებში იქნებოდა. დაფიქრება ჭირდება ინფლაციის განაკვეთს, რომელიც ჯერჯერობით არის ახლოს მიზნობრივთან, მაგრამ ზდით გამოირჩევა. აქ საინტერესოა, უბრალოდ დავაკვირდეთ, რა რეაქცია ექნება ეროვნულ ბანკს. ჩვენ ახლა უახლოვებდით მიზნობრივ ნიშნულს, ამ დროს ეროვნულ ბანკს დაანონსებული ჰქონდა, რომ ინფლაციის, დაბალი ინფლაციის პირობებში გააგრძელებდა მონეტარული პოლიტიკის განაკვეთის კლებას. აქ არის საინტერესო, რა დინამიკა გვექნება. შემდეგ თვეებში ინფლაციაზე გავლენა სავარაუდო საერთაშორისო გადაზიდვების გაძვირებასაც ექნება. კერძო სექტორის ნაწილი არ გამორიცხავს, რომ შემოდგომიდან გარკვეულ პროდუქციაზე ფასები გაიზარდოს. მადლობა გიგა, ჩემი კოლეგა გიგა ბენია საუბრობდა პირდაპირ ეთერში.